გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. Ეს აუდიო ჩანაწერი, რომელიც ახლა მე ვიდეოს სახით განვითარებს Facebook-ზე და დაგტაგეთ ზურფასო მეგობრებო, არის დაახლოებით 25 წლის წინანდელი. Ეს ის პერიოდია, როდესაც ჩვენი უძირფასესი მეგობარი, რაც განსვენებული სულხან მამისეიშვილი, გახლდათ უცხოეთში და ებრძოდა იმ საშინელ სენს, რომელიც მან ძალიან წარმატებით დაამარცხა და ჩამოვიდა გამარჯვებული ჩვენთან. Მაშინ ჩვენ ძალიან შეშინებულები ვიყავით, ძალიან შეძწუნებულები ვიყავით მეგობრები, რომ ჩვენს მეგობარს ასეთი რაღაც აღმოაჩნდა და ძალიან გულშემატკივრობდით იქ წასულს. ამიტომ გაგჩნდა იდეა, რომ რაღაცნაირად მიგვეწოდებინა ჩვენი ხმა, მიგვეწვდინა მისთვის და გაგვემხნევებია ადამიანი, რომელიც ასე მძიმე პერიოდში იმყოფებოდა, მოგესალმებით, სიმსივნეს ურთულესი განვითარება აქვს და როგორი ურთულესი პროცედურული მკურნალობა ჭირდება. Ამიტომ ვინც მოახერხეთ, ვინც უცებ, აღმოჩნდა, რომ დათო მიდიოდა მოსკოვში და სულხანის მოსკოვში იყო მანამ, სანამ თუ არ ვწდები გერმანიაში, უნდა წასულიყო მერე. Და ასე რომ გაჩნდა ეს იდეა, რომ ეს კასეტა ჩვენი ჩაწერილი სიმღერების თუ მისალმებებით გაგვეტნია დათოსთვის. Ასე რომ ვინც მოახერხეთ, ყველა ჩავწერეთ, ვინც მაშინ მობილურები არ იყო, არც WhatsApp-ი, არც Viber-ი, არაფერი ისეთი ტექნოლოგიური სიახლეები, რაც ახლა გვაქვს და ამიტომ ძლივს გადავრე გადმორეკეთ და ნუ რაღაც გარკვეული რაოდენობა მეგობრები შეიკრიბა. სხვათა შორის ისიც აღსანიშნავია, რომ ამ ჩანაწერის რაღაც ერთი დიდი ნაწილი სხვა მეგობრებთან ერთად რატომღაც დაიკარგა, მაგრამ რაც დამჩა ის შევაკოწიწე პიკასოს დახმარებით, რომელმაც ამის ყველაფრის აციფროკა გააკეთა და აი ამ ახლა გთავაზობთ. ეს არ მინდოდა რომ დაკარგულიყო, მინდოდა რომ იმ ადამიანებსაც, ვინც მაშინ მონაწილეობა მიიღეს ამ ჩანაწერის გაკეთებაში და ის სიმღერები, რომლებიც მაშინ შესრულდა, აი ლამის ყელში გვიჭერდა ის ტკივილი და ის შიში, მაგრამ მაინც მოახერხეთ, რომ აი ეს გადავლახეთ ეს ყველაფერი და ჩვენს სულხანს გაუგზავნეთ აი ეს წერილი, აუდიო წერილი. მე მახსოვს შემდეგ მისი შემოსვლა ჩვენთან, გაიღო კარი და ეს ზვირთივით შემოვარდა სულხანი და ჩამეხუტა და მკოცნა და მითხრა, რომ აი გინდა იჯერე, გინდა რაო, კოსტიაო, მაგრამ აი ამ თქვენმა წერილმაო იქიდან მომაბრუნაო, საიკიოდან მომაბრუნაო და დამებრუნა ჯანმრთელობაო. მართლაც ეტყობა ძალიან სერიოზული რაღაცა, როდესაც ასე მოულოდნელად შენი საყვარელი ადამიანებისგან აი ესეთ გამომხნევებელ სიტყვებს და სიმღერებს მიიღებ ძალიან შორიდან. ასე რომ მე მინდა, რომ აი ეს ჩანაწერი ახლა თქვენ შემოგთავაზოთ და დაე ჩვენმა შემდეგმა თაობებმა, ჩვენ შვილებმა და შვილიშვილებმაც იხილონ ისტორია იმ აუბნელი 90-იანი წლების ერთი ეპიზოდი, როგორ გვიყარდა ჩვენ ერთმანეთი, როგორ გვერდით უდეკით ერთმანეთს და როგორ დავამარცხეთ ერთად ის საშინელი სენი, რასაც ერქვა ეს სიმსივნე და რამაც ძალიან დიდ შოკში ჩავარდა ყველა. ამ ვიდეოს მოსდევს შემდეგ პატარა ფრაგმენტები იმისა, თუ როგორ გადავიხადეთ შემდეგ ისე კონსტანტ რეკორდში სულხან მამისეიშვილის დაბადების დღეს, ჩამოგვივიდა უკვე გამოჯამრთელებული, ჩამოგვივიდა უკვე ბედნიერი და ამაყი. კიდე რაღაც რაღაცები აირია, მაგრამ ეს უკვე სხვა ისტორიაა და ალბათ ამაზეც ერთშვენიერ დღეს ყველაფერს გიამბობთ. გამარჯობა ჩვენო ძმაო სულხან. ალბათ ვერაზოს ვიფიქრები, თუ ასეთი აუდიო წერილის გამოგზავნა მომიწევდა, მაგრამ ყოიცი რამფერი დროა. ისე მოგვეძალა დეფიციტი ჯანმრთელობას და ფინანსებში, რომ იძულებული ვარ შევეგუოთ ყველაფერს. უკიდურესობაზე არ ფიქრობთ, რადგან ამაზე ფიქრით სისულელე. მოკლედ ასეა, თუ ისე გუმბაძის ერთ-ერთი გმირის კომპასის ისლის არ იყოს, მთელი შენი საძმო და სადაქალო მოციცინებული ვარ ჩრდილოეთს. სასაჩვენის უხო იბრძვის, იტანჯება, იმარჯვებს და მარტო აქტოებს ამ უბედური წელს. ხო გახსოვს? ნუ დაიჩოხეთ, თორე ძნელია წამოდგომა რომ ამბობ. ჩვენ ყველა შენთან ვართ. ვიხარია შენით, ტილა შენით და ნუგეშო შენით. დღეს 7 მაისია, ვისაც გადავწდი, ყველა შეხვდებით. თან დათოს გზას ულოცავთ მოსკოვისკენ, თან ერთ-ერთ სიტყვას გეტყვით ყველა და ვინ შევძლებთ, გიმღერებ კიდეც. We'll be right back.
და რადგან პირველი მე ვარ მე სიმღერა არ შემიძლია მარა ა ბატონო ჩემი ნომერი მარა ჩენი როიალის კი ბორჩხალა კოსტა Vidi mai se gheada radio zdre, mara radio zdre sargilo sau. Cra mai zgilo sau gamardio vistres. Da gamardio bulim în aho, covel tu sarge une, bi vina varda, arts ahaz de arts gors. Mihte bi e haier tabos ca gah se nevda, mihte bi imtuci. Tilit adre me dașem, covel tu spahme leze, mi vdi odit poche, și cam o uita dit ats al hinkal, stava credit, cava și ai odit. Și au i pericit, și au ce am dit marto hinkal, sta mere meti fuli arcondatore, vinoheri. Tot dava o levdit, tito bagal pivas. Da gdiodă tremli. Vinuar? Da, uite, văd ce a Aha, gogola și vin. Ce am acotem cu Agert, s-o tahni sin, n-am dus la doar tarmă uit gândit, tu ase țerils ga mogi gzaunit, tra, nahdat. Te ehlat sule, dai mart, am dins nici n-au, tra, mola para ke bulike, vihau, tro, ga mogi gzaun, ase țerima. Dre, sule, e ce am trăit, ce mă uiere, ehlat cotesta. Ai schideu tu ar nici n-au, sima, tra, ce am șori sar se voi, ce am mai gobrova, ce am smacatova, ce am spălapes. Da, uite, Raunda gisuros, am șem trăuși, Adamian mă, colam zalien cargat, uite, trasați-o. Abara, geam te lăba, pirul lixi da, colam pe rise, da. Răceam o hol, mere, uta era ercuatura, ercua uto, ho, im gogo, șem tarova keipet, germaneli. Te ertiți hrautos, mogi, on sa și ghide, tu ghișe nu mi-o hle, da, da, hua, e greu, bagaze. Argi, ce am o sulhan, dacă mi-și duhă, e hla. Swats be urik neba, ha, ce am țelit, da, o pe ursa, cu surul lui, argi, abe, he, coțnic, e hoi, și anica, ha, cirime. Sulhan Rogor Ahar, Talian Moguinatri, Malegam Jamtel, Tamali Chamut, Eka Kakochis. Sulhan Gamarjova, Rogor Ahar, Sheni Beluha Gela Barakeva, Aba Sheni Tsira Male, Gamogui Jamtel, Devita Chamuhan, Isa Chuentare Tatitne, Chuen Sulet Tadavat, Isa Dacerta, Chuen Chuentan Ahar Sul, Isa Dac, Echlam, Midaro, Ragatit Kasia Monota, Isa Chueni Simheri. Chodam mere lali moa, da, meda lali gimgheret și însă oale simgheras nu dam birde. Sucan, amar jova. Rogor ahari media cargat. Mitz nu sunt sau. Ce mi-am mardu maga nitz nu. Imeși media și medma vera. Rogor e coda, mșherda, ce mi-am simghera. Ești din supraze beori. Itz nu, ce mi-am mardu, sucan. Tamazi simgheras, mogioane bi ce mug tamazi, bahla, ki șemdegi vizitori, mi-de. გამარჯობა სულხან, როგორ ახარ? ხომ ხარ ისე, როგორც იმერელ შეეფერება? უნდა იყო აპარა ვაგონია. მე მგონია მიცნობ. ბოლო კონცერტი და კოტეს მოტანილი შამპანურები და შოკოლადები. შემდეგ გიტარა იყო და უმღეროდით. მე მგონი გამიხსენე. შავი გოგო ნანამეგრელიშვილი თუ გახსენე. ბოროტო. ასე მაწავე მოწოლებ მაინც, მაგრამ არა უშავს. საფხული მოდის და ახლა ზაგარს მივიღებ და ნახო. სულ მალე მალე გელოდებით. Ახლაკი სიმღერა, თხო. Მახსოვს, მე ყველაფერი მახსოვს. Vera, vera pers გეტყვი ახალს. Matos, მოგონებები matos. Მე სხვას არაფერს ატყო. Khan da khan maiz gnakha Vera, vera pers getkhvi akhs Khan da khan maiz gnakha Shoridan shegavleb tvals Ver dagivitskhet vera Sul meghvarebi mjera Tu gindan ukam tsemkhmas Me khom ara pers atkho Ik nebi sad mi akhlo Makhsos mogone bebi makhsos Vera vera pers getkhvi akhals Vitsi ver davi brunet tasus ver dagi vitskhep tasus Khan da khan maiz gnakha Vera Vera pers getkhvi akhals Khan da khan maiz gnakhal
tu ginda nu gamțem hmas Verda ghibit scăbera Sume coare vingera Vera prica nebeptas Me homera persaco Khanda khan maiz gnachat Sumale gnachat Suhi gamarjeba Ia iașuli găsameba imeretitan Ise momentele da, ise David bine arvitse ca lexic magițcuna singura, ise trebuie să gîmiți cândva. Magram câți romeni tăse ucars, tăl calax, da ola smințat gîți, nu sarvitse. Ise câți unde ai costa am bedni meri, cîn ola așa picrat. Ola vînse ert ertmane tucte bici, șeni mai gubrebi, thale bici vela bara gîbitru, sulhani cargată, da sulhani sunăxat, da sulhani gînă treba. Nu gamit grebi, nu mit kera, nu malavut hovarlem, sa zamat zamat ashoris, Davidu iare, vi gavut glis vira, sa mogom kheda, hovarat abisakoni. Mama val K-pop am de ciuris talentan. Camar Jovan Sulhan. Și el va ieși după aceea de vermiți nu. Magram, maxos. Odată ce gama maxenă va xulme, în momente curiozule, s-a dat xarasa că te vremiți că este GPS și mușaob. Xoda rac catedrazele. Mă întreb, axal catedraz cum ni-a numit că poligrafie este. Poligrafia, xa gada termenul este pornografie. Da, fai mică, xoate bine. Momente de oasă. Practicul e să amușeau pe ce mi-le jangi tu. Găbiți-vă de arți scoane, ca să amușeau la mine are perioada sumaxos. Ramdeni, poligrafiul, armăbis, catedra, imdeni, sulhani, gamaxen de bar. Ogora, harașo, italian, guena trebi. Că cine nu are și la șurii să gândi, țările ce am ugheva sumale. Juris monastră, dar am ugheva santelia, da? Aveți albăt, ce nu mi-e problema? Ola se vis, ola sucarha, ola gaxene, ola se ina trebida, am santelivit minda, minda, e ca tot aici ti, și se ne va gava că tu muzici, n-a dat, e patara lex, a gicit ha. Taze grubeli șerheva, mindor se gadmoat uim selelians, și ni mutoneba șeidzleba, și ni șepareba, tnelia, ci stari hmaurit șerheva, Zeta cât ciamogav stelians, șeni dasizmreba, șeni dzleba. Tchadat armatu kena dzmelia, meri aminte bi șeni dzleba. Dro, am zgabariut dzmelia, idar do, ovel tu șeni dzleba. Iho bednieri dzmelia. Su bednieri opiligavi, su gachare buli. Kuena trebu kuelas, la cerima male gichila, ciamot. Nahondis. Bine, Sulhan. Şemik la malani am xelci la meu utxariu. Gătui aş la mare, la unda gătui. Modi aş la sâdri zilus gătui. Aş gops. Arga tam gătui urita şeitane şe repertuarşi. Cine valer am gătui. Mău. Trei scapese unda utxua. Asia, ce mi guli dan da mi tot. Sulhan, sâdat zarvelit. Camar jubas. Ica bimarcios.
შენს მეც და ყველას აბსოლუტურად ჩვენ საძმოს ჩვენ ძნებს ჩვენ საყვარელ ხალხს შენიც ახლა მაგრათიყავი რო ჩამოგიტანს დათო კასეტას კეიფის კასეტას ხო შენ მანდ გამართეთ სალკე კეიფის მოდი რო ჩამოხვალ მერე მარანიას თუ უწყობ დახვედრას შენც კი მოიწყობ დახვედრას ისე შეგვიკრა ამ გასვლა ხელში ხან დახვთი ხან გააცილე უთამადე თან მერე და მერე იძახის აი რა კეიფი იყო ასე იყო ისე ძალიან კარგი სუხი შენიც ახლა რა უნდა გელაპარაკო ხო ხედავ სიტყვები არ ყოფნის რო გითხრა ახლა ჩამოვალ და გნახავ თქვა ტყვილია მაგ იმიტომ რომ ალიოშას ფეხი აქვს მოტეხილი გააჭირა მაგან თავისი ავარიები საქმე და ბაღდაჩურ ჩავაკითხე ხო არა ისე ხო იცი იმდენი ხალხი ლოცულობთ შენზე ალიოშაზე დათოზე კოტეზე კახაზე ლევანზე ყველა ძმები ერთმანეთზე რომ ყველა აბსოლუტურად კარგად ვიქნებით აბა შენიც კარგად Sandro Mazzola, Burti Caberra, Tavistan Ichmo, Gianni Rivera, Gianni Rivera, Gianni Rivera, Ochrat Gbilia, Gianni Simgera, Gianni Rivera, Gianni Rivera, Ochrat Gbilia, Gianni Simgera, Och, Prima Donna, I Primavera, Suhiskom Itznos, Vagets da Veras, Gianni Rivera, Gianni Rivera, Ochrat Gbilia, Gianni Simgera, აი გვეყოფა ახლა დანარჩენი სუფრაზე. გამარჯობა სულხან საყვარელო. ძალიან გვენატრები სულყელას. გელოდებით. გელოდებით მთელი სულით და გულით. გეხვევა შენი საყვარელი ლალი. ახლა გიმღერებ შენ საყვარელ სიმღერას. სულხან წარმოიდგინე რეტრო სტილი ბელაზის გიტარა უკავია ხელში და ზემოთ თავზე ყაჩაღები დადგომიან იაიაშვილი და ლალჭი ხაბერიძე და რაღაცას აპირებენ გონებს სპეციალურად ჩვენთვის ასე რომ სმენა იყოს და გაგონება ხო ბუმუსვენა ვაცინა ზემოსტაცე და
რაღაცა ოჯახში ძალიან ხშირად ახსენებენ სულხან ბიძიას, ძალიან დარდობენ რომ სულხან ბიძიას რაღაც პატარა უჭის, მაგრამ იმედი აქვს რომ სულხან ბიძია მალე დაგვიბრუნდება. Ну, ასე ფიქრობს ანუკა. პატარა ანუკა ალბათ მიხვდი რომ ანუკაზე ლაპარაკი, ბელას ანუკაზე. ასე რომ ახლა ჯერ რეჩები ისე არა აქ მომზადებული რომ მოგესალმოს, მაგრამ სამაგეროთ სიმღერით მოგესალმება. აბა, მიდი ანუკა. მეფის გვარი და ფარფატა თოლია მაშტვალები და მარკალის როგორ გამყოლია შენ სიყვარულს და ვიფიცებ და იჯერო იქნება ცისფერ კაბა უჩა იწმებ თეთრი უფრო გიხდება Ruizduelis prospektze siaruli Nu momishalos mertma Viqomudam ase mkhiaruli Kartueli sakheli merkvas Puris nadekhi da ertili draghvino Simghidret shamit vale Tusvarina troane svitakilo Veruna khosamot khis mtvare Khodroda droda maretianos Kashveti shemokhedva Rustvelis prospektze siaruli Nu momishalos khvertma Khodroda droda maretianos Kashveti shemokhedva Ruzuelis prospektze siaruli Nu omishalos mertva Sukhia, ეხლა ახლოვდება 9 მაისი, გამარჯვება დღეს ასწაული და ჩვენ როლექს კითხულობდით, ხო გახსოვს? დღეს რა რიცხვი არ თვითი? რადიოს დღეა. რადიო 7 მაისი ყოფილა ესე იგი. რაჭენწადი ქუთაისიდან დღეები ესე გადის, რიცხვიც არ მახსენდება. Да, ის სტალინზე რო ხედავს ხო რა აფირისტე, აფე დიაფირისტე. სტალინზე რო სტროფებია, მაგას მეც წოვებდი და შენც ამ ლექსში და. ეხლა მეც გამოვტოვებ და საერთოდ თუ რომე შემიშლება მაგენდან შემახსენე. სტალინის მაგრად სულხანის სიტყვის. კარები მოხურეთ, თორე შემეშლება. თავი გენაცვალი არ გამომრჩება. ჩვენ ქართველებს ერთი სიტყვა გვიყვარს გულით. სიხარულით. სიყვარულით და მამულის ტრფობით მთრალებს ერთი სიტყვა ცეცხლის ასინაპერწკალი გენაცვალე მომიძებნეთ საგან სადმე თქმა ასეთი მოიარეთ კიდით კიდე თლად ხმელეთი მოიარეთ და ამგვარი სიყვარულით ააშყერეთ გენაცვალე სისხლებით ნაალერსებს თვარის შუქით მონასირმებს ბუჩქნარებში მიმალული ლამაზ ვეფხვის უკდავ წყარებს შოთას ქნარის სიდიადეს თამარ მეფის სილამაზეს ვენაცვალე ყველა ქართველს ნამდვილ ქართველს გულით ქართველს აი შენ ნაირ ქართველს სუხია ვენაცვალე
ხო, ა სიმღერა ქუთაის. ვინ შემოგთავაზე საბათ ვიცი, ნუ ახლა. ლალიდაბელა. სულხან, ლალიდაბელა იმღერებენ ქუთაისზე და მარინა უგულავა ჩაიცმეს ვარდისფერებს. აჩიო მრეჩ, რაზეა საუბარი? რა დონია, რაზე აქ საუბარი? Andes mamă că cursiți de recaus meore corpus din acolo. Capătă de nu, dacă arăgat că mă e curemi. Rugurțe de-a te beba, rugurțe de-a te beba. Dam zeciat greba și mă dai ce. Bună de astru de ისე გიჟურად ყვავიან მოგენატრება ქალობა ღვთისმებარი წყალობა მოგენატრება ქალობა თავისუფლების ქუჩაზე ყემლები ისე ყვავიან
Sulhan, შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ არც არაფერია გასაკვირი. Იქ სადაც კოტეა, სადაც მუსიკაა, სადაც ხელოვნება, ლაშაც არის და რა თქმა უნდა მადონაც. Ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა შენთვის, შენივე ჩაწერილი ჩემს უბის წიგნაკში. Რამოდენიმე წლის წინანდელი ლექსები მოგაგონო. Ну დაიჩოქებ, თორემ ძნელია წამოდგომა. Შენ თუ აღარა დაგრჩენია, სხვისთვის სიცოცხლე. Ogot, nu dati mă, nu dai ciocă. Tu bednieri aras odesari knebi, sul erti beți o siharul istuis mai înțiți o țhle. Ogot, nu dati mă, nu dai ciocă. Tu sahat eșic alaptari, o la ceagi cres, sul patați în asant li șucse mai înțiți o țhle. Ogot, nu dati mă, nu dai ciocă. Tore, zneli ați amut cu. Da, ghidev, memeșinia șeni dac argus, წყალში კი არა, ცაში კი არა, თაში კი არა, აქვე ჩემს გვერდით, მე მეშინია შენი დაკარგვის. Და შენი ლექსი, აქ ჩემს მახლობლად მოკვდა ფოთოლი და ისე წყნარად დაეშვა ხიდან, რომ ვალმოხდილი ჩავთვალე იგი, მეც ამ დაგვარი სიკვდილი მიედა. Ძალიან დიდხან მინდა იცოცხლო შენს ოჯახთან და ახლობლებთან ერთად. Შენი პიროვნების, შენი არსებობის უზომოდ შეყვარებული მადონა ჯიქია. ბარდობეჯით ზურგზე დაგცევს მამისა იშვილი. Nu ați vrut, ce-l și? Din ceasul care cotebania asta în studie și la...